გამარჯობა ეთერშია დღის ამბები 2-ზე მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე თქვენ უყურებთ გადაცემას TV პირველზე და უსმენთ რადიო მაესტროზე დეკანოზის საქმე, მუხთარლის საქმე, თათრიშვილის საქმე, სამი თემა, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ გადაცემაში. მთავარი პროკურორი ავგან მუხთარლის დაკითხვას ითხოვს, აზერბაიჯანელი პროკურორი კი გვამშვიდებს, რომ მუხთარლის ჯანმრთელობაზე არ ვინერვიულოთ. დეკანოზის საქმის მთავარი მოწმე კი საქართველოდან მიდის, როგორც პროკურორი ამბობს, ეს მისი პირადი საქმე იყო. მუხთარლის საქმე და დეკანოზის საქმე იქნება გადაცემის მთავარი თემები, ასევე ჩვენ ვისაუბრებთ თათრიშვილის საქმეზე, გირაოდ გათავისუფლებულ პატიმარზე და სასამართლოს უპატივცემულობისთვის დაჯარიმებულ პროკურორზე. თუმცა, გადაცემას დავიწყებთ პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან ჩართვით, სადაც რამდენიმე წუთში პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი გააკეთებს განცხადებას. ჩვენთვის უცნობია თემა. მოდით ერთად მოусმინოთ გიორგი მარგველაშვილს. მომავალი თვითმმართველობის არჩევნების თარიღთან დაკავშირებით. მომავალი თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდება ოქტომბრის მესამე კვირის ბოლოს. ამის თაობაზე ჩვენ ვიმუშავეთ და მოვილაპარაკეთ მთავრობასთან. თუმცა აქტი ამ არჩევნების დანიშვნის თაობაზე გამოიცემა 60 დღით ადრე, ანუ აგვისტოს ბოლოს. ესეთი გადაწყვეტილება განპირობებულია თუნდაც შარშანდელი წლის გარკვეული გაუგებრობების და გამომდინარე, იმიტომ რომ არის გარკვეული საკანონმდებლო დეტალები, არის საბიუჯეტო დეტალები, რომელიც დაკავშირებულია ამ საკითხთან, მაგრამ არის მთავარი, ეს არის პარტიებისთვის განჭვრეტადობა საარჩევნო გარემოში და დღეს 4 თვით ადრე მთავრობასთან ერთობლივი გადაწყვეტილების შედეგად ჩვენ მათ ვაძლევთ შემდეგ ინფორმაციას. არჩევნები 4 თვით ადრე მათ იციან მომავალი საარჩევნო კალენდარი, რაც გულისხმობს იმას, რომ დაინიშნება ოქტომბრის მესამე კვირის ბოლოს, მაგრამ აქტი, რომლის მიხედვითაც ეს პროცესი, ასე ვთქვათ, იურიდიულად შევა ძალაში, გამოიცემა აგვისტოს ბოლოს. დიდი მადლობა დანარჩენზე, მოგახსენებთ ქალბატონი ეკა. მოგესალმებით მეც ყველას. პირველ რიგში ვიდრე თქვენ შეკითხვებს მოვისმენდე პრეზიდენტის სახელით, რა თქმა უნდა, გვინდა გამოვეხმაუროთ საქართველოს ორგანულ კანონში, საქართველოს საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს. მოგეხსენებათ, რომ ამ ცვლილებებთან დაკავშირებით პოლიტიკურ პარტიებს, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვთ არაერთი შენიშვნა. შესაბამისად, ჩვენი მოსაზრება არის ის, რომ ასეთი მნიშვნელოვანი კანონის და ასეთი მნიშვნელოვანი ცვლილებების შეტანა, ზოგადად ასეთ მნიშვნელოვან კანონმდებლობაში არ უნდა ხდებოდეს ფორსირებულად და აუცილებლად უნდა ხდებოდეს, რა თქმა უნდა, ფართო ჩართულობის საფუძველზე და ჩვენ ამ საკითხს ძალიან ყურადღებით მივადევნებთ თვალყურს. ახლა მზად ვარ, რა თქმა უნდა, ვუპასუხოთ თქვენ შეკითხვებს და დავიწყოთ. რუსთავი 2. სათულია, ხო? არჩევნებთან დაკავშირებით განცხადება უკვე მოვისმინეთ და თუ შეიძლება რამდენიმე სხვა თემაზე გვაინტერესებს თქვენი აზრი. მათ შორის დღეს სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე თათრიშვილი გამოუშვა სასამართლოდ გირაოს სამართლოდ ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ის იმოდენობის ნარკოტიკული ნივთიერების ფონზე, რომელიც მას აღმოუჩინეს და დააკავეს, დღეს კი გამოუშვეს, რეალურად სამართალდამცველებმა აღიარეს, რომ მას ეს ნივთიერება ჩაუდეს. თქვენ იცით, ჩვენ კონკრეტულ სასამართლო პროცესებზე და გადაწყვეტილებებზე კომენტარს არ ვაკეთებთ, მაგრამ ვისარგებლებ, რა თქმა უნდა, შემთხვევით და მოგახსენებთ პრეზიდენტის მოსაზრებას ზოგადად ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით. თქვენ იცით, იგეგმება ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია და კანონმდებლობის ლიბერალიზაცია ზოგადად. თავიდანვე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ მივესალმებით ასეთ ცვლილებებს. უბრალოდ, როდესაც არის საუბარი ნარკოპოლიტიკის და ამ კანონმდებლობის ლიბერალიზაციაზე, უნდა გავითვალისწინოთ რამდენიმე ფაქტორი. კერძოდ, პირველ რიგში ის, როგორ განვიხილავთ ჩვენ ნარკომომხმარებლებს, ესენი არიან დამნაშავეები თუ ჩვენ უსმენდით ამ წუთებში უკვე ეკა მიშველაძეს, თუმცა პრეზიდენტ მარგველაშვილის გამოსვლით დაიწყო დღევანდელი ბრიფინგი. პრეზიდენტმა არჩევნების თარიღი დაასახელა ოქტომბრის მესამე კვირის ბოლო. ოქტომბრის მესამე კვირა, ეს არის 21-22
22 ოქტომბერი და მესამე კვირის ბოლო ალბათ ნიშნავს, რომ არჩევნების თარიღი არის 22 ოქტომბერს. აქტი გამოიცემა 60 დღით ადრე, რაც ნიშნავს, რომ ორთვიანი წინასაარჩევნო კამპანია იქნება თვითმმართველობის არჩევნებისთვის, მაგრამ ჩვენ წინასწარ ჩვენს ხელისუფლებას პოლიტიკურ მოთამაშეებს ყველას ეცოდინება, რომ არჩევნების თარიღი პრინციპში განსაზღვრულია ოქტომბრის მესამე კვირის ბოლო. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქტის შესაბამისი გამოიცემა 60 დღით ადრე, რაც ნიშნავს, რომ მხოლოდ ორთვიანი საარჩევნო კამპანია იქნება. პრეზიდენტმა ასევე გაიხსენა წინა არჩევნების დროს გაუგებრობა, მაშინ ჯერ პრეზიდენტმა თარიღი დაასახელა, შემდეგ ითქვა, რომ ძალიან დიდი საარჩევნო კამპანია გამოდიოდა ლამის 4 თვიანი, შემდეგ შეიცვალა ეს დეტალები, იყო მოკლედ თარიღთან დაკავშირებული პრემიერის ადმინისტრაციასა და პრეზიდენტის ადმინისტრაციას შორის, ვთქვათ, განცხადებების გაცვლა. მოკლედ მესამე კვირის ბოლოს დაახლოებით ეს არის ალბათ უფრო ზუსტად თუ ვიტყვით 22 ოქტომბერის საარჩევნო თარიღი ცნობილია. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. მთავარი პროკურორის ირაკლი შოთაძის განცხადებით საქართველოს აზერბაიჯანულ მხარეს ავგან მუხტარლის დაკითხვის თხოვნით მიმართა. ასევე ითხოვენ აზერბაიჯანში არსებული სისხლის სამართლის საქმის მასალებს. მას შემდეგ, რაც მოხდება მუხტარლის დაკითხვა და მოპოვებული იქნება ის მტკიცებულებები, რომლის საფუძველზე აზერბაიჯანში ხორციელდება სისხლის სამართლებრივი დევნა, მიღებული იქნება შესაბამისი სამართლებრივი გადაწყვეტილება. ჩვენ ამ ეტაპზე ველოდებით აზერბაიჯანიდან პასუხს, თქვა ირაკლი შოთაძემ დღეს თბილისში გამართულ კონფერენციაზე. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მთავარი პროკურორის განცხადება. ტარდება ყველა საჭირო საგამოძიებო მოქმედება. საქართველოს პროკურატურა ახორციელებს საპროკურორო ზედამხედველობას ამ საქმეზე. შესაბამისად, ჩვენ ჩახედულები ვართ ამ საქმეში. საქართველოს პროკურატურამ სამართლებრივი დახმარების შუამდგომლობით მიმართა ჩვენს აზერბაიჯანელ კოლეგებს. ჩვენ ვითხოვთ ავგან მუხტარლის დაკითხვას და ამ დაკითხვაზე ჩვენი წარმომადგენლების დასწრებას, ასევე ვითხოვთ მისი აზერბაიჯანში არსებული სისხლის სამართლის საქმის მასალებს. ვიდეო კამერების ჩაწერების გასაჭიროება მოხდება, როცა იქნება გამოძიების შუალედური შედეგები გამოქვეყნებული. მივმართეთ აზერბაიჯანის შესაბამის საგამოძიებო უწყებებს და ველოდებით, რომ ჩვენმა გამოძიებლებმა დაკითხონ მუხტარი. სანამ არ იქნება ჩვენება და არ იქნება შეჯერება და საერთო სურათი, არანაირი ჯერჯერობით მანამდე შუალედურ შედეგებს ვერ გამოვაყენებთ. აზერბაიჯანის გენერალური პროკურორის მოადგილე კამრან ალიევი აცხადებს, რომ საჭიროების შემთხვევაში აზერბაიჯანული მხარე ავგან მუხტარლის საქმეზე ქართველ კოლეგებთან ითანამშრომლებს. როგორც თბილისში მყოფმა ალიევმა ჟურნალისტებს უთხრა, იგი უშუალოდ არ არის ჩართული ამ საქმის გამოძიებაში, რაც შეეხება გავრცელებულ ინფორმაციას მუხტარლის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. გენერალური პროკურორის მოადგილის თქმით, აზერბაიჯანს აქვს სამედიცინო სამსახური პენიტენციურ სისტემაში და არანაირი კითხვები მის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით არ არის. თქვენ არ ინერვიულოთ, ასე უთხრა პროკურორმა ჟურნალისტებს და კიდევ ერთი ფრაგმენტი მისი ინტერვიუდან. აზერბაიჯანი დამოუკიდებელი სახელმწიფოა, გამოძიებას აწარმოებს საკუთარი კანონმდებლობის შესაბამისად და არა ევროპარლამენტის. ამ სტრუქტურის წევრები არ არიან არც აზერბაიჯანი და არც საქართველო. შეგახსენებთ, კამრან ალიევი საქართველოში საერთაშორისო კონფერენციის ფარგლებში იმყოფება. ის დააკავეს, როცა უკანონოდ კვეთდა საზღვარს. ამ ფაქტზე მიმდინარეობდა გამოძიება. არის თუ არა კომუნიკაცია ქართულ მხარესთან. მე არ ვაწარმოებ გამოძიებას და არ შემიძლია ამ კითხვას ვუპასუხო. თუ საჭიროება იქნება, რა თქმა უნდა, ვითანამშრომლებთ. თვალყურს ვადევნებთ და არანაირი კითხვები მისი ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით არ არსებობს. თუ რამე იქნება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, თქვენ არ ინერვიულოთ. იქ არის კვალიფიციური სამედიცინო სამსახური და დახმარებას აღმოუჩენენ. მე არ ვიცი რა ინფორმაციაზე დაყრდნობით საუბრობს ევროპარლამენტი. რომ მას ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. მათი საქმეა, მაგრამ აზერბაიჯანი დამოუკიდებელი სახელმწიფოა და გამოძიებას აწარმოებს საკუთარი კანონმდებლობის შესაბამისად და არა ევროპარლამენტის. ამ სტრუქტურის წევრი არაა არც აზერბაიჯანი და არც საქართველო. ავგან მუხტარლი თბილისიდან 29 მაისს გაუჩინარდა და ბაქოში აღმოჩნდა, სადაც სასამართლომ წინასწარი სამთვიანი პატიმრობა მიუსაჯა. პროკურატურამ ბრალი კონტრაბანდის, სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადაკვეთის და პოლიციისთვის დაუმორჩილებლობის მუხლებით წარუდგინა. საქართველოში შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 153 მუხლით დაიწყო, რაც თავისუფლების უკანონო აღკვეთას გულისხმობს. საპარლამენტო უმცირესობა შინაგან საქმეთა მინისტრთან შეხვედრას და საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს, უმრავლესობა კი გამოძიების შედეგებს ელოდება.
განხილვა. დღეს ავგან მუხთარლის მეუღლე ლეილა მუსტაფაევა საქართველოს პრეზიდენტ შეხვდება 3 საათზე. ამ შეხვედრას დაესწრება ადვოკატი არჩილ ჩოფიკაშვილიც, რომელიც ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარია. არჩილ, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, ვიდრე პრეზიდენტთან შეხვედრაზე წახვალთ. მე მინდა მაყურებელს გავაცნო ინფორმაცია, რომ თქვენ ევროსასამართლოს 2 ივნისს მიმართეთ და თქვენი დაცვის ქვეშ ყოფის მიმართ აღკვეთის ღონისძიების შეჩერება და საქართველოში ოჯახთან დაბრუნების უფლება მოითხოვეთ. თქვენ ასაბუთებთ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. მოკლედ, რა პასუხი გაქვთ ევროსასამართლოსგან? მე დღეს გისმინეთ თქვენ რადიო თავისუფლების ეთერში, სადაც საუბრობდით, რომ გარკვეულ პრეცედენტულ გადაწყვეტილებას ელოდებით სტრასბურგიდან. რა შეიძლება იყოს ეს გადაწყვეტილება? დიახ, არა მხოლოდ ჯანმრთელობის მდგომარეობა, არამედ ის ციხე, სადაც ავგან მუხთარლი იმყოფება, არის ძალიან სამწუხარო ისტორიებით ცნობილი. ერთი თვის წინ ავგან მუხთარლის დაკავებამდე დაპატიმრებული იქნა ერთ-ერთი ოპოზიციონერი აქტივისტი, რომელიც საჯელახსოვრების დაწესებულების შესახლებიდან მეორე დღეს გარდაცვლილი იპოვეს და ოფიციალურ ვერსიად გამოცხადდა თვითმკვლელობის ვერსია, თუმცა დღემდე ეს საქმე არის გამოუძიებელი, ამდენად ის იმყოფება ძალიან მძიმე მდგომარეობაში. მას აქვს დიაბეტი, ავგან მუხთარლის აწუხებს გულის პრობლემები და მთელი ერთ კვირაზე მეტი ხნის განმავლობაში, ვიდრე ევროსასამართლომ ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე არ მიმართა კითხვებით აზერბაიჯანს, 8 ივნისამდე ის იმყოფებოდა ყოველგვარი სამედიცინო სერვისის და ყოველგვარი სამედიცინო შემოწმების გარეშე, მასთან ექიმებსაც კი არ უშვებდნენ და სწორედ აი ამ გადაწყვეტილების შემდეგ დროში დაემთხვა და მიუხედავად იმისა, რომ 2 ივნისს მოვითხოვეთ ჩვენ წითელი ჯვრისაგან დახმარება, რომ გაერკვიათ მისი მდგომარეობა, მხოლოდ ევროსასამართლოს კითხვების შემდეგ 8 ივნისს განხორციელდა წითელი ჯვრის წარმომადგენლების მასთან ვიზიტი. ძალიან მძიმეა მდგომარეობა, არ მიეწოდება სათანადო მედიკამენტები. დღეს გენერალური პროკურორის მოადგილე აზერბაიჯანის ვინმე ალიევი ამბობს, რომ შეწუხდებით, ინერვიულებთ ჩვენს ციხეებში არის შესაბამისი მომსახურება და მის ჯანმრთელობაზე თქვენ შეშფოთდებითო, ასეთი რამ უთხრა მან ჟურნალისტებს, რომლებიც შეკითხვებს უსვამდნენ. დიახ. ეს მხოლოდ განცხადება, ამას სჭირდება დადასტურება ამ განცხადებას. ფაქტია, რომ ადამიანი ავგან მუხთარლის დაპატიმრებამდე დაახლოებით 1 თვის წინ გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი იპოვეს მეორე დღეს და ეს თვითმკვლელობად გამოაცხადეს. ეს ფაქტია და ამას ვერავინ ვერ გაექცევა. ფაქტია ისიც, რომ ავგან მუხთარლის აქვს შაქრიანი დიაბეტი და 8 ივნისამდე ამის შესახებ არაფერს არ წერდა აზერბაიჯანის ხელისუფლება და არაფერი არ იყო მითითებული სამედიცინო დოკუმენტებში. შესაბამისად, ძალიან მძიმე მდგომარეობა, მისი განცხადებებიდან გამომდინარე, არახელსაყრელია ამ ადამიანის განცხადებები ხელისუფლების მიმართ, მისი ჟურნალისტური საქმიანობის გამო მოხდა სწორედ მისი გადაცემა და აზერბაიჯანისათვის გადაცემა და აზერბაიჯანში ახლა ეს იმყოფება ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ამდენად ამ პირობებში ძალიან რთული პროგნოზების გაკეთება არის მოსალოდნელი და თქვენ მას შემდეგ რაც მიმართეთ სტრასბურგს აზერბაიჯანის ხელისუფლებამ წარუდგინა დოკუმენტაცია, სადაც ნათქვამია, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა მუხთარლის მძიმე არ არის და სტრასბურგის სასამართლომ თქვენ ვადა მოგცათ 27 ივნისამდე აზერბაიჯანის მთავრობის არგუმენტებზე საპასუხოდ. თქვენი საპასუხო განცხადება გაიგზავნა უკვე სტრასბურგში და კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, აი რას ელოდებით თქვენ სტრასბურგისგან? ჩვენ მივმართეთ უკვე ევროსასამართლოს აზერბაიჯანის არგუმენტების საპასუხოდ. ჩვენ ევროსასამართლოდან ველოდებოდით იმას, რომ რამენაირად მაინც გარდატეხა მოხდებოდა ავგანის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან და სამედიცინო სერვისებთან დაკავშირებით. ეს შედეგი უკვე მიღწეულია. სწორედ ჩვენი მიმართვის და ევროსასამართლოს კითხვების შემდეგ გახდა მასთან შესაძლებელი, რომ შეხვედროდნენ ექიმები ამ ადამიანს და მინიმალური გამოკვლევები მაინც მიიღო და ეს უკვე ჩვენთვის რაღაც შედეგი მინიმალური არის. შესაბამისად, მხოლოდ ევროსასამართლოს მექანიზმები არ რჩება იმისათვის, რომ დაცული იყოს ამ ადამიანის უფლებები. იმ ფონზე, როდესაც აცხადებს აზერბაიჯანის ხელისუფლება, ამ მდინარე გადაცურა, გადალახა საქართველოს აზერბაიჯანის საზღვარი ყოველგვარი დაპყრობის გარეშე და მხოლოდ აზერბაიჯანმა მესაზღვრეობა ნახეს ის. ერთი ფოტოსურათი ან ვიდეო ჩანაწერიც კი არ არის წარმოდგენილი აზერბაიჯანის მხრიდან, რომ ეს ადამიანი ან სველი იყო ამ მდინარის გადალახვის შედეგად, ან დასრული იყო, გამოგონილი ბრალდებებია ეს მის მიმართ. თავისივე ჩადებული 10,000 ევრო ამოუღეს მას და არავით
ობით არის ექსპერტიზა დნმ-ის ან დაქტილოსკოპიური არ არის წარმოდგენილი, რომელიც დაადასტურებდა ამ ფულთან ავგან მუხთარლის შემხებლობას და ეს არის შეიძლება ითქვას, რომ დიდი ეჭვებით და დიდი ალბათობით არის ორი სახელმწიფოს არაოფიციალური ურთიერთთანამშრომლობის შედეგი, რაც ძალიან სამწუხაროა და ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ადრე თუ გვიან მოხდება ამ საქმის გამოძიება და პასუხი გაეცემა იმ კითხვებს, რომელიც არსებობს საზოგადოებაში, დაცული იქნება ამ ადამიანის უფლებები ერთის მხრივ და მეორეს მხრივ იქნება ის შავი ლაქა, რომელიც საქართველოს იმიჯს მიადგა ამ საქმით, გარკვეულწილად გამოსწორდება. რის თქმას აპირებთ პრეზიდენტისთვის დღეს დაკავებულის მეუღლე ამბობს, რომ მისი სურვილი იყო პრეზიდენტისთვის მადლობა ეთქვა იმ პოზიციის გამო, რომელიც მარგველაშვილს ჰქონდა მთელ ამ პროცესში და ამ საქმესთან დაკავშირებით. საქართველოს პრეზიდენტს პირველივე დღიდან განსხვავებით სხვა თანამდებობის პირებისაგან ჰქონდა ობიექტური პოზიცია საქმესთან დაკავშირებით და შესაბამისად ქალბატონი ლეილა აპირებს, რომ ბატონი ავგანის და თავის სახელით მადლიერება დააფიქსიროს უშუალოდ პრეზიდენტთან და ასევე პირადად ჩააყენოს საქმის კურსში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. ავგან მუხთარლის დაპატიმრებამ შეაჩერა რამდენიმე სერიოზული ჟურნალისტური გამოძიება, რომელიც ამხელდა მათი განცხადებით აზერბაიჯანის ხელისუფლების რაღაც კორუფციულ გარიგებებთან იყო დაკავშირებული და შესაბამისად მისი დაპატიმრებით ფაქტიურად შეწყდა ეს ჟურნალისტური საქმიანობა, ყოველ შემთხვევაში შეფერხდა და შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ და გვრჩება ამჟამად მხოლოდ ევროსასამართლოს იმედი, რომ ევროსასამართლო შესაძლებელია ასეთი რამ მოხდეს არჩილ დღეს საშუალება უფლებების აღდგენის. ასეთი რამ მოხდეს ჩვენ ხედავთ ბოლო პერიოდში ევროსასამართლოს უპრეცედენტო გადაწყვეტილებებს, მაგალითად რუსთავი 2-ის საქმესთან მიმართებაში. შეიძლება თუ არა და ეს რამდენად უპრეცედენტოდ ჩაითვლება, რომ ევროსასამართლომ დაავალდებულოს აზერბაიჯანის ხელისუფლებას მუხთარლის სასწრაფოდ გათავისუფლება საპატიმროდან. დიახ, შესაძლებლობით ყველაფერი შეიძლება, თუმცა მე არ მინდა ესე რაღაც ძალიან თამამი მოლოდინები იყოს ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენი მინიმალური მიზანი, რომ ელემენტარულად ექიმს ენახა ეს ადამიანი და რაღაც ელემენტარული სამედიცინო დოკუმენტები ყოფილიყო მისი ჯანმრთელობის შესახებ, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპზე უკვე მივახციეთ ამ მინიმალურ შედეგებს. ძალიან შეიძლება ხა საქართველოს პირობებში ეს ძალიან წარმოუდგენლად გვეჩვენება, მაგრამ აზერბაიჯანის ციხეში რომ ექიმა შეამოწმოს პატიმარი, ეს არის ძალიან დიდი შედეგი შეიძლება ითქვას და ძალიან კარგია, რომ რაღაც მინიმალური სერვისები მან ამ დრომდე მიიღო, მაგრამ ეს არ არის დამაკმაყოფილებელი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, თუ ის არ გათავისუფლდება, თუ ის არ იქნება თავის ოჯახთან ერთად, ყოველ წუთას ის სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე და ყოველ წუთას შეიძლება ფატალური შედეგები განვითარდეს. დიდი მადლობა არჩილ ჩოფიკაშვილს, რომელიც ახლა იმ ინტერვიუს დასრულების შემდეგ პრეზიდენტის შესახვედრად მიდის ავგან მუხთარლის მეუღლესთან ერთად. ჩვენი შემდეგი თემა ბრალდებულ დეკანოსთან დღეს სასულიერო პირები იმყოფებოდნენ არქიმანდრიტი კახაბერ გოგოტიშვილი და მამა დავით ჭინჭარაული გიორგი მამალაძესთან პატრიარქის კურთხევით შევიდნენ. კახაბერ გოგოტიშვილი ამბობს, რომ შეხვედრის ინიციატორი ბრალდებული დეკანოზია, რომელსაც სურს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს რაღაც გადასცეს. ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ კომენტარს, რომელიც შეხვედრის დასრულების შემდეგ გაკეთდა მატროსოვის საპატიმროსთან. ეს არის მისი პირადული რაღაცა, უნდა პატრიარქისთვის გადაცემა და მე უნდა გადავცე, ასე რომ არა, სიტყვიერად დაგვაქვს. წერილის გამოტანის უფლება არ აქვს. ჩვენ არაფრის გამოტანის და შეტანის უფლება არ აქვს მასთან. მან სიტყვიერად დაგვაბარა ლოცვა კურთხევა გთხოვა უწმინდესთან, რომ გადავცეთ, რომ ლოცვა კურთხევა მისცეს, დალოცოს, რომ გაძლიერდეს და დანარჩენი ისეთია. პირადულია და დღეს დეკანოზის საქმეზე კომენტარი მთავარმა პროკურორმა ირაკლი შოთაძემაც გააკეთა. მას ძირითადად ჟურნალისტების შეკითხვას ეკითხებოდნენ მთავარი მოწმის ადგილსამყოფელის შესახებად. ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ ირაკლი შოთაძის დღევანდელ განცხადებას დეკანოზის საქმეზე. ირაკლი მამალაძე არის სისხლის სამართლის საქმეზე მოწმე. შესაბამისად, ეს არის მისი უფლება დატოვოს საქართველოს საზღვარი. ჩვენი ინფორმაციით ის საქართველოში არ იმყოფება დღესდღეობით. გაცნობა წინასწარ დატოვებდა. დიახ, ვაცნობ. მოტივით
ეს მისი პირადი საქმეა. ჩვენთვის არ არის ცნობილი იმის შესახებ, რომ იგი ითხოვს სხვა ქვეყანაში თავშესაფარს. მან ჩვენი ინფორმაციით გარკვეული პერიოდი დატოვა საქართველოს. მოდით უნდა მოვახდენ ფაქტების დამახინჯებას, ჩვენ ძალიან ცალსახად დავაფიქსირეთ ჩვენს განცხადებაში, თუ რა ფაქტზე დავიწყეთ გამოძიება და არანაირი გამოძიება არ დაწყებულა და არ მიმდინარეობს ჟურნალისტების მიმართ. ეს არის ფაქტების განზრახ დამახინჯება. ყველა საგამოძიებო თუ საპროცესო მოქმედება ჩატარებული არის კანონის კაცრი დაცვით. შესაბამისად, ეს სპეკულირება, რომ რაღაცა დარღვეული არის ან რაღაცა საპროცესო ნორმების დარღვევით არის ჩატარებული, არის სიცრუე, მიზნად ისახავს საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. კიდევ ერთი კომენტარი ამ თემაზე, ვიდრე ადვოკატ მიხეილ რამიშვილთან საუბარს დავიწყებდეთ. ირაკლი მამალაძე, მთავარი მოწმე ამ საქმეში ამბობს, რომ ცილისწამებლური კამპანიის გამო, რომელიც მის წინააღმდეგ წარიმართა, მან საქართველოს დატოვა. შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარი, რომელიც მან გუშინ იბერიის ეთერში გააკეთა. გამომიყვანეს წყობიდან, დავტოვე ქვეყანა, მინდა გითხრათ და ვარ სრულიად დემორალიზებული იქიდან გამომდინარე, რომ ვარ შეურაცხყოფილი, უკიდურესად ამ ყველაფრის გამო, მოიგონეს 1000 სიბინძურე. მიხეილ რამიშვილი არის ჩვენი სტუმარი. ბატონ მიხეილ, გამარჯობა, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში თქვენი ეს ღიმილი ეძღვნებოდა მთავარი მოწმის კომენტარს? პირველ რიგში მთავარი პროკურორის კომენტარს. რა არ მოგეწონათ მთავარი პროკურორის განცხადებაში? აბსოლუტურად არაფერი არ მომეწონა იმის გათვალისწინებით, რომ თურმე ჩვენ ადვოკატები ვცრუობთ, თურმე ყველაფერი სრული დაცვით მოხდა მამა გიორგის დაკავებაც, მთელი ეს საპროცესო მოქმედებაც, მთელი ეს გამოძიებაც. მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ აბსოლუტურად ერთი კი არა, მრავალი დარღვევა არის პროცესუალურად კანონის, ეს სრული დარღვევა არის. ესეთი სრულყოფილად მე მგონი გამოძიება არ უნდა არღვევდეს კანონმდებლობას, ოდესაც გამოძიება მიმდინარეობს და აქვს სრული, რომ ობიექტურად ჩატარდეს გამოძიება. აქედან გამომდინარე, ეს უბრალოდ ჩემთვის მიუღებელია, რომ მთავარი პროკურორი ისე რომ ჯერ საქმეც არ არის დამთავრებული, შეფასება მესმის მისი მხრიდან ყოველთვის ცდილობენ, რომ თავიანთი პოზიცია და თავიანთი ეს ბრალდების მხარეს წარმოადგენს მთავარი პროკურორი, არის სათავეში იმ მხარის, რომელმაც ოფიციალურად წარუდგინა ბრალი დეკანოს, ამიტომ ის საუბრობს სწორედ მის ხელთ არსებულ არგუმენტაციაზე, იმიტომ რომ სწორედ ბრალდების მხარის მიმართ ისმის არაერთი შენიშვნა და პრეტენზია და ის პასუხობდა ალბათ ამ პრეტენზიებს. ხალბატონო დიანა, იცით რა არის? მესმის ახლა პრეტენზია როცა არსებობს პრეტენზიას აქვს თავისი საფუძველი. არ არსებობს პრეტენზია მაშინ როდესაც ყველაფერი არის ძალიან სრულყოფილად, ობიექტურად და სამართლიანად. ხო, დაცვის მხარეს რომ პრეტენზია არ ქონდეს, ასეთი რამაც თითქმის არ არსებობს. როგორი რაღაცა არის, ჩვენ თუ ქრონოლოგიურად ეხლა ამაზე ძალიან დიდი დრო დაგვჭირდება, ყველაფერს რომ მივყვეთ, ძალიან შორსავა და მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ხომ მიმდინარეობს მოწმეების, ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვა. აი ამ დაკითხვის შედეგად, აი მე უკვე როგორ უნდა გაამართლონ ის ყველაფერი რაც მაგათი მხრიდან მომდინარეობდა და როგორი გამოძიება ეგრეთ წოდებული თუ მაგას შეიძლება პირდაპირ ეგრეთ წოდებული გამოძიება და დავარქვათ მე არ ვიცი უკვე მაგათი შეფასების საგანი იქნება ყველაფერი. ბატონ მიხეილ, თქვენ დღეს იმყოფებოდით დეკანოზის სანახავად, ხომ ასეა? შეგიძლიათ გითხრათ მთავარი სიახლე, რომელიც გამოიტანეთ ამ შეხვედრიდან და რისი თქმა, რისი გადაცემა უნდა ასეთის პატრიარქისთვის დეკანოს, რომ ორის სასულიერო პირის შესვლა გახდა დღეს საჭირო ამისთვის საპატიმროში? იცით რა არის ხალბატონო დიანა, ალბათ ყველას ძალიან კარგად გვახსოვს, რამდენი ხნის განმავლობაში ითხოვდა მამა გიორგი, თუ თქვათ ვერ მოხდებოდა და შეუძლებელი იქნებოდა პატრიარქთან შეხვედრა, მასთან შესულიყვნენ სასულიერო პირები, თქვათ იგივე მხოლოდ ორჯერ იყო მეუფე დიმი ანდრია და მეუფე პეტრე, იმის შემდეგ არავინ არ შესულა, მასთან კონტაქტი არ ქონია ისეთ პიროვნებებს, რომლისგანაც უნდა რაღაც გარკვეული, ესე რომ ვთქვათ, სიტყვა ეთქვა და გარკვეულად პატრიარქისთვის მიეწოდებინა რაღაც გარკვეული ინფორმაცია. მაგრამ ნუ ესე ძალიან წარმატება არის და ცოტა წინ გადადგმული ნაბიჯია, როდესაც მზაობა მაინც გამოთქვეს და ვთქვათ მობრძანდა მამა კახაბერი და მამა დავითი და ინახულეს. ეხლა რაც შეეხება რა ინფორმაცია მიაწოდა და რა უნდათ რომ მათ გადასცენ პატრიარქს, ალბათ ეს გამოჩნდება იმის შემდეგ, როდესაც ვთქვათ პატრიარქს მოახსენებენ და მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს რომ მამა კახაბერი და მამა დავითი სრულყოფილად
არაფერს არ მოაკლებს იმას რაც თხოვა მამა გიორგიმ და სრულყოფილად რატომ უსვამთ ამას ხას? ფიქრობთ რომ შესაძლოა გზაში ინფორმაციის ნაწილი დაიკარგოს ან გაფილტრული სახით მივიდეს საპატრიარქომდე? იცით რა არის მე იმიტომ თქვი რომ მე ვიმედოვნებ რომ ეს არ მოხდება. იმიტომ რომ ყველაფერი შესაძლებელია თუ გავითვალისწინებთ იმასაც რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში მაღალი სასულიერო პირები როგორიც არის მეუფე იაკობი პირდაპირ ხადაგებდა რომ მისთვის არანაირი უდანაშაულობის პრეზუმპცია არ არსებობს და მონანიებისკენ მოუწოდებდა მამა გიორგის ანუ დანაშაულის აღიარებისკენ და აქედან გამომდინარე არის ძალიან ბევრი ისეთი ლაფსუსი ამ შემთხვევაში როდესაც ეჭვებს კი არა ძალიან დიდ კითხვის ნიშნებს ქმნის და მე ამიტომ მინდა რომ ეს ყველაფერი ერთხელ და სამუდამოდ აღარ არსებობდეს არც არავის აზროვნებაშიც და არავის არ ქონდეს ამის მიმართ რაღაცა სწრაფა რომ მანდამაინც არასრული სრულად თუ არ მივიდა ადამიანთან არაფერი იმას არაფერი არ ეშველება თქვენ როგორ მიხვდებით თქვენ ფიქრობთ რომ ეს ისეთი გზავნილია პატრიარქის მისამართით რომ თუ ის ზუსტად მივა ადრესატამდე შესაბამის გამოხმაურებას საპატრიარქოდან თქვენ იგრძნობთ ან საზოგადოება დაინახავს პატრიარქის მხრიდან ან კონკრეტულად საპატრიარქოს მხრიდან? დიახ, მე ესე ვფიქრობ და მე ამაში ეს პირადი გზავნილი რას ნიშნავს? რაღაც პირადს ეხება თუ ეს სწორედ აი დეკანოზის საქმეს ეხება იმ სამართლებრივ პროცესს რომელიც ეხა მიმდინარეობს? იცით რა არის ამ შემთხვევაში ეს მაინც პატრიარქის მისამართით არის გზავნილი ესე რომ ვთქვა და ეს უკვე ძალიან პირადულია ეთყობა და ნუ გარკვეულწილად რა თქმა უნდა საქმესთან იქნება დაკავშირებული ეს საქმესთანაც იქნება ჩემი შეფასებით აუცილებლად დაკავშირებული და ნუ ამაზე ეთყობა მე პატრიარქს მსჯელობის გაანალიზების და შეფასების დროც ექნება და შესაბამისად მე უკვე ნათელი მოეფინება ყველაფერს იმიტომ რომ მე კარგად მახსოვს და ყველამ კარგად მოვისმინეთ პატრიარქის სიტყვები როდესაც მან ბრძანა რომ ეს ყველაფერი რაც მამა გიორგის შესახებ გაიგო ცის ჩამოვარდნა იყო მისთვის და ლოცვებით უნდა ვისწრაფოთ იმისკენ რომ ამ ყველაფრის უკანა რა დგას და რა ძალებმა მოახერხეს ეკლესიის დისკრედიტაციისკენ სწრაფა ყველაფერი გამომჟღავნდეს და ყველას და ყველას ბატონ მიხეილ თქვენ პატრიარქის განცხადებები ან საპატრიარქოს პოზიცია გარწმუნებთ რომ შესაძლოა მათ ეჭვი ეპარებათ დეკანოზის მიმართ წაყენებულ ბრალში? დიახ იმიტომ რომ ბევრი არ ფიქრობს ასე, თუნდაც ამ სტუდიაში რამდენიმე პოზიცია მომისმენია, მათ შორის ის რომ საპატრიარქოს სწორედ ისე იქცევა რომ ის მინიმუმ დარწმუნებულია დეკანოზის ბრალში. არა, იცით რა არის ეს არ არის სწორი მიდგომა ვთქვათ ესეთი აზრი. აი რამ დაგარწმუნათ რომ პატრიარქი შესაძლოა სხვაგვარად ფიქრობდეს. მისმა განცხადებამ რომ ეს ეკლესიის წინააღმდეგაა მიმართული, შესაძლოა ის დეკანოზეც ფიქრობს რომ მისი ქმედებაც ეკლესიის წინააღმდეგაა მიმართული. თუ ის ბრალს ეთანხმება ბრალდების ნაწილს. არა, იცით რა არის, ხა ჩვენ თუ ესე მივყვეთ, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ ერთი რამ. როდესაც თქვათ იყო საუბარი და ყველა ცალსახად იძახოდა რომ ჩვენ ვენდობით გამოძიებას და შესაბამისად გამოძიებასთან ერთად გარკვეული ისეთ კომენტარებს აკეთებდნენ და ისეთი პოზიციით გამოდიოდნენ, რომ ეს მარტო მხარდაჭერა და ნდობა კი არ იყო, თითქოს და ერთად მიყვებოდნენ იმ სცენას, რა სცენაც დაიდგა მამა გიორგის წინააღმდეგ. მე აქედან გამომდინარე ვიძახი რომ იცით რა არის, როდესაც ესეთ განცხადებას აკეთებს საპატრიარქოს წარმომადგენლები, არ აქვს მნიშვნელობა ეს საერო თუ სასულიერო პირია, საპატრიარქოს სახელით ძალიან დიდი სიფრთხილე არის საჭირო, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში მარტო ბრალდების მხარეს რო უსმენ და არ მოგისმენია თქვა და დაცვის მხარის პოზიცია და ჩვენი არგუმენტაცია მათთვის უცნობი იყო, მაშინ რომელ ნდობაზე არის ლაპარაკი. მე აქედან გამომდინარე როდესაც მიდის საუბარი რომ ადამიანს თქვა ბრალი აქვს ისეთ დანაშაულში წაყენებული და ზიარების და ბევრი ისეთ მოქმედებაში ზღუდავენ და მიმდინარეობდა იმ მიზან მიმართული. მაგას ვამბობ მეც სწორედ ეს ქმედებები არ შესაძლოა არ გვარწმუნებს რომ ვინმეს ეჭვი ეპარება ან დეკანოს უდანაშაულოდ მიიჩნევენ და ელოდებიან ამ დასრულებას ისტორიის. ზიარების თემა რა ეტაპზეა ახლა, იმიტომ რომ რამდენიმე სხვადასხვაგვარი ინფორმაცია მოვისმინეთ ამ თემაზე ჩვენ. მე როგორც ვიცი, მეუფე იაკობს არ ვიცი ზუსტად ეპიტიმია დაუდია, როგორც ამბობენ, გარკვეული ვეტო სასულიერო და და ეხლა იცით როგორი რაღაცა, ეგ არის უცნაური რომ თქვა სანამ ამ გადაწყვეტილებას მიიღებდა, საუბარი იყო რომ ზიარების საკითხი მეუფე დიმიტრის უნდა მოეგვარებინა, ამ შემთხვევაში როგორც წესი და კანონი და ჯულის კანონის თანახმად მოქმედებდნენ, სულიერ მამას უნდა მიიღო ეს გადაწყვეტილება, მაგრამ ჩემ და გასაკვირად რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება
გადაწყვეტილება მეუფე იაკობმა ეს ჩემთვის სულიერ მამას ვის გულისხმობთ მეუფე დიმიტრის მეუფე დიმიტრის იმიტომ რომ არაერთხელ თქმულა თქვათ იგივე სასულიერო პირებისაგან რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მეუფე დიმიტრის უნდა მიიღო გარკვეული გადაწყვეტილება იმიტომ რომ მოგეხსენებათ როდესაც თქვათ მამა გიორგი ითხოვდა შეხვედრას და სურდა ჩვენ მაგას თქვათ საინფორმაციო საშუალებებით ვიძახოდით რომ თქვათ მომხდარიყო შეხვედრა გარკვეული მისი აღსარის ზიარებასთან დაკავშირებით და ნუ პასუხი იყო საპატრიარქოდან ამის გადაწყვეტა მხოლოდ შეუძლია მეუფე დიმიტრის გარკვეული პერიოდის შემდეგ როდესაც უკვე ოჯახის წევრები შეხვდნენ პატრიარქს და მოგეხსენებათ პატრიარქის სიტყვები ჩვენთვისაც ცნობილია სატელევიზიო ეთერი და აუდიო ჩანაწერი როდესაც გავიდა მე ზუსტად მეორე დღესვე მოხდა ის რომ მეუფე იაკობმა მიიღო ეს გადაწყვეტილება ამ დროს იქ იყო პირდაპირ მოთხოვნა და თხოვნა რასაც ამდენი ხანია ითხოვს მამა გიორგი რომ მისი ზიარება მომხდარიყო და ჩემთვის ძალიან გაუგებარია ერთი რაღაცა რომ თუ არსებობს საერთოდ და არსებობს ეგეთი ცნება უდანაშაულობის პრეზუმპცია ხა ზიარებასთან მიმართებაში ადამიანი დამნაშავედ არ არის ცნობილი რატომ უნდა ქონოდა ეს აკრძალვა და რატომ უნდა ყოფილიყო ესე რაღაცა მიუწვდომელი მისთვის ზიარების საკითხი იმიტომ რომ საქმეზე რომ იდგეს და დარწმუნებული ვარ რომ მოხდება მე უკვე სიმართლის დამტკიცება და ყველაფერს ნათელი მოეფინება მე რა პასუხი უნდა გასცენ რა იყო ამის მიზეზი იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჟავრდებულებსაც აძლევენ საშუალებას რომ ეზიაროს და არ შეიძლება როდესაც სასულიერო პირი არის და ჩვენ საერო პირები ამას უყურებთ თუ რა ურთიერთობებით არიან ერთმანეთთან და მე ხა შეიძლება ძალიან უხეში ნათქვამიც გამომივიდეს მაგრამ მე ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ და ჩემთვის მიუღებელია ერთმანეთის დაუნდობლობა როცა ხდება და გვერდზე გაყვანა თუ აი არ ჩამოყალიბება იმაში რასთან აქვს საქმე მე როგორ უნდა ვირწმუნო და როგორ უნდა ვანდო მათ ჩემი ცხოვრება უკვე მე თვითონ ჩემი თავის მიმართ დიდი კითხვის ნიშანი მიჩნდება და მე არაერთხელ მithქვამს და ვიძახოდი რომ იცით რა არ შეიძლება ეგეთი კუთხი და ეგეთი გზით ხალხმა უყუროს, იმიტომ რომ ჩვენ შვილები გვეზრდება და ჩვენს წარმომადგენლები ვართ ამ სახელმწიფოსი, ხო? და ეს არის ჩემთვის მიუღებელი და არაერთხელ ყოფილა საუბარი რომ იქ რაც ხდება, იცით რა არის, აზრთა სხვადასხვაობა არ უნდა ნიშნავდეს დაპირისპირების შედეგად მტრობაზე ჩამოყალიბებას. რატომღაც ისეთი სახე მიიღო ამ ყველაფერმა, რომ ასაგებია. ბატონო მიხეილ, ერთი კითხვა მაქვს ბოლო, რომელიც ეხება მთავარი მოწმის გასვლას ქვეყნიდან. ეს თქვენი აზრით პროცესს ხელს არ შეუშლის, მაგრამ აი მთავარი პროკურორი ამბობდა, რომ შეთანხმებით მოხდა მამალაძის გასვლა, რომელიც ამბობს, რომ ის დემორალიზებულია, ვინაიდან მის წინააღმდეგ ბინძური კამპანია მიდის. და ისა ძალიან მაინტერესებს ბინძური კამპანია არავის მაგის მიმართ არ დაუწყია მე მგონი თვითონ დაიწყო მამა გიორგის წინააღმდეგ ეს ბინძური კამპანია რასაც ქვია და ადამიანი ისეთ რაღაცაში წაუყენა თავისი განცხადების საფუძველზე სახელმწიფო ბრალდებამ ბრალი რომ ამაზე დიდი სიბინძურე და ამაზე დიდი როგორ გითხრათ ეხა ის გულისხმობდა ალბათ ბატონ მიხეილ ის გულისხმობდა ალბათ წერილს რომელიც ერთ-ერთმა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსანმა გამოაგზავნა საპატიმროდან რუსთავიორმა გაასაჯაროვა ის წერილი, სადაც ის აგენტად ყავს მოხსენიებული აი ამ კონკრეტულ ეს თქვა პატიმარს ფირცხალავას. ხალბატონო დიანა, მართალ ადამიანს თავისი სიმართლის დასამტკიცებლად არსად გასვლა არ საჭიროებს რა. მართალი ადამიანმა თავისი სიმართლე უნდა დაამტკიცოს და უნდა მოიპოვოს და უნდა მოთხოვოს ნებისმიერ ადამიანს. იქ სადაც ის ითქმება რა. ესე გავიდეს და რას ელოდება ეხა ირაკლი ფირცხალავა გამოვა და იტყვის რომ დიდი ბოდიში შემეშალაო. იცით რა არის რომ ესეთ რაღაცაზე როცა არის ლაპარაკი, დიახაც არსად არ უნდა გასულიყო. ეს უფრო მეტ შეკითხვას და მეტ კითხვის ნიშანს სვავს. ესე იგი ადამიანმა თავის საქმე შეასრულა, სასამართლოზე დაიკითხა გარკვეულწილად მიიღო იმას, რასაც ელოდებოდა, შეიძლება იმდენი და ისეთი ვერა, რაც უნდა და ადგა და წავიდა. ძალიან მარტივია. მაშინ ნუ იძახის, რომ რადგანაც მის მიმართ ესეთი აგენტობის სტატუსი მიანიჭეს, ამან გააქცია. არსად არ გარბის მართალი ადამიანი. თვითონ დადიოდა დაცვით. აბსოლუტურად ყველა პირობა ქონდა და მე დარწმუნებული ვარ, რომ პროკურატურა ყველა პირობას უქმნიდა, რომ მის სიცოცხლეს არანაირი საფრთხე არ ქონოდა და რა საჭიროებას წარმოადგენს ეხა ძალიან შორიდან იმაზე საუბარი და საზოგადოების აზრის შექმნა, რომ თორმე როგორი საშინელ დღეში ჩავარდნილ ადამიანი, რომელიც ძალიან დიდი ოპტიმიზმით გამოდიოდა და იძახოდა მე გადავარჩინე საქართველო, მე გადავარჩინე ეკლესია.
დასამალი არსად არ უნდა იყოს. დიდი მადლობა მიხეილ რამიშულს, ის დეკანოზის ერთ-ერთი და ალბათ ყველაზე სახასიათო და ვთქვათ აქტიური ეთერებში ძალიან კარგი დამსვლელები ყავს მამა გიორგის აბსოლუტურად მთელი ჩვენი შემადგენლობა არიან საუკეთესო ადვოკატები მე შევიდე. გასაგებია. დიდი მადლობა მიხეილ რამიშულს. რეკლამის შემდეგ ჩვენ თათარიშვილის საქმეზე ვისაუბრებთ და ლადო თათრიშვილი, მიხეილ თათრიშვილის მამა იქნება ჩვენი სტუმარი. გირაოთი გათავისუფლებული პატიმარი და სასამართლოს უპატივცემულობისთვის დაჯარიმებული პროკურორი. თბილისის საქალაქო სასამართლომ მიხეილ თათარიშვილს აღკვეთის სახით პატიმრობა შეუცვალა და 10,000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. გადაწყვეტილება მოსამართლემ დღეს გამართულ სხდომაზე მიიღო. მიხეილ თათარიშვილი 2017 წლის მარტში დააკავეს პრეზიდენტ გიორგი მარგოლაშვილის შვილი ანა მარგოლაშვილი, რომელიც თათარიშვილის მეგობარია, ამბობდა, რომ მას ნარკოტიკული ნივთიერებები ჩაუდეს. თათარიშვილის დაკავება პრეზიდენტის ოჯახის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებებს დაუკავშირა მარგოლაშვილმა. ანა მარგოლაშვილმა ასევე განაცხადა, რომ დაკავებამდე მას სუსის თანამშრომლები უთვალთვალებდნენ. თავად საქართველოს პრეზიდენტმა მარგოლაშვილმა 2016 წლის 25 ივლისს შარშან თქვა, რომ სამართალდამცავები მისი ოჯახის წევრზეც ცდილობდნენ ზეწოლას. დაახლოებით 1 თვის წინ ყვებოდა მაშინ მარგოლაშვილი, სამართალდამცავების ჩართვით ჩემი ოჯახის წევრზეც იყო ზეწოლის ცდილობა. ეს იყო იმიტაცია რეალურად, აქედან გამომდინარე, ჩემთვის არ არის გასაოცარი, რაც ბატონმა პაპუაშვილმა მითხრა, ასეთი რამ მოაყოლა მან პაპუაშვილის ნათქვამს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს. ჩემი ოჯახის წევრი ქუჩაში გააჩერეს, შემდეგ სახლში სასამართლოს დადგენილების გარეშე ჩაატარეს. ჩხრეკაო ყვებოდა შარშან გიორგი მარგოლაშვილი. მე გეტყვით, რომ 2017 წლის 17 მარტიდან პრეზიდენტის შვილი ანა მარგოლაშვილი მისი მეგობრის დაპატიმრებას მისი მამის მიერ პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ განცხადებას უკავშირებდა. ლადო თათარიშვილი, მიხეილ თათარიშვილის მამა არის ჩვენი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვერდთვებით პირდაპირ ეთერში. მე მაინტერესებს პირველ რიგში დღევანდელ გადაწყვეტილებაზე რა სიტყვით და ის, რომ პროკურორი არ ესწრებოდა პროცესს, რისი სიგნალი იყო თქვენთვის? მადლობა დიანა, მივესალმები ტელემაყურებლებს. მე ერთი რამ ესე მინდა დავიწყო თქვა, რომ პირველი პროკურორის ქმედება სასირცხლო ქმედება იყო, რომელიც მოსამართლემ ბატონმა დარახველიძემ აღნიშნა, ის დააჯარიმა სასამართლოს უპატივცემლობისათვის და ასევე მას სიტყვიერი საყვედურებიც უთხრა იქ, როგორც არის მათი წესი, ასე გათვლით. უბრალოდ მან თავი აარიდა და სხვა პროკურორი მოვიდა დღეს. ასევე გამოიკვეთა ამ მიხეილ თათარიშვილის საქმეში, რომ ბოლო პერიოდი თვით პოლიციის თანამშრომლებიც კი არიდებდნენ მიცემას დაკითხვაზე მოსვლას. იმიტომ რომ ყველა ნათლივ იყო, რომ ეს იყო ისეთი ინსცენირება გაკეთებული და ჩადება და მასში მონაწილეობის მიღება არავის არ უნდოდა. თუმცა მასში სიხარულით მონაწილეობდნენ პოლიციელები, რომლებიც არიან აი ჩადებაში უშუალო მონაწილეები, თორე დანარჩენმა პოლიციელებმა ყველამ თავი გაარიდა. აი უშუალო ჩემს შვილთან, მიხეილ თათარიშვილთან დაკავშირებით ჩადების მონაწილეები არიან ირაკლი კაჭარავა, რომელსაც თითქოს და ვიღაც ინფორმატორმა უთხრა, რომ მიხეილ თათარიშვილი იდგა ხაშურში და ელოდებოდა ესე იგი ამათ. ასევე გივი მაისურაძე, პავლე მაჭარაშვილი, დავით ლობჟანიძე. ეს 4 პიროვნება, რომლებმაც ჩაუდეს და მთავარი როლი შეასრულეს ფუნქცია იმისა ჩადებისა. მოსამართლის დღევანდელი გადაწყვეტილება თქვენთვის ნიშანი იყო, რომ სასამართლოც ფიქრობს, რომ აქ რეალურად ჩადებას ქონდა ადგილი. ეს 10,000 ლარიანი გირაოც და 10 დღის განმავლობაში.
გეტყვით დიანა გეტყვით ხოლო იოსებ სიგუა რომელიც არის პოლკოვნიკი და ამათი ხელმძღვანელი ამათ თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი ოჯახი დედა მამა შვილი ცოლი ძმა დაყავთ გაუბედურებული ამათ რამდენზე აქვთ ამათ ჩადებული ეს ხომ არ არის ერთი მიხეილ თათარიშვილი ჩემი შვილის და ამ ოჯახის პრობლემა ეს არის საქართველოს პრობლემა ხოლო დიდი პრობლემა არის აი ეს პოლკოვნიკი იოსებ სიგუა მე ხალხნო ჩემ სიცოცხლეს შევწირა და არ მოვეშვები სანამ პოლკოვნიკი იოსებ სიგუა და აი ეს 4 პიროვნება პასუხს არ აგებენ კანონის წინაშე მათ მიერ ჩადენილი ქმედებით. ეხლა რაც თქვენ მკითხეთ იმასთან დაკავშირებით. დღეს და უკვე სასამართლოს მსვლელობის დღიდანვე პირველსავე დღიდან ნათლივ ჩანდა რომ მილიციელები პროკურორი ეს ბატონი ვაჟბატონი რომელიც არ მობრძანდა ვასილ სამხარაული ესენი ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის რომ რამეფრად დაემტკიცებინათ ის ტყვილი ის მიხეილ თათარიშვილს თითქოს და ქონდა ნარკოტიკები და ამტკიცებდნენ მიხეილ თათარიშვილი იდგა ხაშურის გზაზე მაშინ როდესაც სხვა მოწმეებმა რეალურმა მოწმეებმა თქვეს ის რომ მიხეილ თათარიშვილი მის მეგობრებთან ერთად იმყოფებოდა სასაუზმეში სადაც გვიან ღამით ისინი საუზმობდნენ იქ შემოვიდა რამოდენიმე პირი და ძალიან უხეში ფორმით მიხეილ თათარიშვილი და მისი მეგობრები გაიყვანეს მოსამართლე მე გიორგი დარახველიძე დღემდე ამას არ ვამბობდი იმიტომ რომ მეშინოდა იმისა რომ აი წარმოიდგინეთ მოსამართლე რო სწორად იქცევა იმისი აღიარება მშობელს და პატრონს გიჭირს იმიტომ რომ ვაი მთავრობა მას არ გადაეკიდოსო ესე იგი თავიდან პირველსავე დღიდან მას სასამართლო სხდომა მიყავდა და იქცეოდა როგორც ობიექტური მოსამართლე ისე მე მადლობა მინდა უთხრა იმ სისტემას რომელსაც ერთეულები მაინც შერჩათ ბატონო ანუ თქვენ აპირებთ ამ პროცესის ბოლომდე მიყოლას ისე რომ დარწმუნებული ხართ რომ თქვენ შულს ნარკოტიკები ჩაუდეს და გინდათ რომ ამ ადამიანების პასუხისმგებლობა დადგეს და თქვენ პირადად რას უკავშირებთ თქვენი შვილის დაკავება ხმაში არაერთი განცხადება გაკეთდა მათ შორის პრეზიდენტის შვილის მხრიდან დიახ ჩემო დიანა ყველამ ვინც სასამართლოს ესწრებოდა და თვით მოსამართლეს და დღევანდელი მე ჩემი შვილის დღეს განთავისუფლება გირაოთი არ მინდოდა მე ეს არ მithოვია მაგრამ იქ ისე წავიდა საქმე რომ მოსამართლემ თვითონ გამოაცხადა და თქვა რომ არავითარი აუცილებლობა არ წარმოადგენს იმისა რომ მიხეილ თათარიშვილი იჯდეს იძულებული გახდნენ რომ გირაოთი გაეშვათ აი ეს იყო და ეს მე მინდა ერთი რამ აქ დაუმატო და თქვა ისე რომ ძალიან ისე უყურებდი ადრე ადვოკატთა საქმიანობას მაგრამ მე დავრწმუნდი იმაში რომ აი პროკურორი და მილიციელები რასაც ამტკიცებდნენ ირმა ჭკადუამ ამ წინვალე ადვოკატმა ესე ისეთ სიტუაციაში ჩააყენა ესენი რომ ყველას ათქმევინა სიმართლე რამაც რადიკალურად შეცვალა მოსამართლის განწყობა ასევე თლიანად ყველას იქით პოლიციელებიც კი დაშინდნენ როცა მათ მოუწიათ სიმართლის თქმა დიდი მადლობა ბატონ ლადო მე თქვენ ერთი რამ მკითხეთ თქვენ აპირებთ თუ არა ამ კითხვის დასმა მაპატიეთ მაგრამ უნდა გაგიბედოთ სირცხვილიც არის სირცხვილი იმ ქართველს სირცხვილი იმ ოჯახს სირცხვილი იმ კაცებს რომ სადღეგრძელოებში ლამაზად ლაპარაკობენ ვისაც გამისთანაც გაუბედავენ და ოჯახი ამას მაპატიეთ ამ ჟარგონისათვის შეიტყაფუნებს მე სიკვდილამდე არ ვაპირებ არ მოვშორდები ამათ რომ ამ 4 პიროვნებამ სამაგალითოდ პასუხი არ აგოს გეუბნებით მე ვიმეორებ სიკვდილამდე მათ ურჩევნიათ თანამდებობები დატოვონ და გადაინაცვლონ სხვაგან მაინც და მაინც ტრიითაც არ მურწყინავენ როცა დაკითხვა იყო ვაი იმ სახელმწიფოს რომელთაც ასეთი გამომძიებლები ყავს დიდი მადლობა ლადო თათარიშვილს მიხეილ თათარიშვილის მამას რომელიც დღეს გირაოთი გაათავისუფლეს დღის ამბები 2-ზე დასრულებულია ერთმანეთს 4 საათზე შევხვდებით